მოკლედ დღეს გაიმართა ალტინფოს მიერ დაორგანიზებული აქცია, სადაც ბევრი ხალხი გამოვიდა და აი ამის საპირისპიროდ პროსახელისუფლებო მედიები, რომლებიც წლების განმავლობაში მაგალითად რუსთაველზე მდგომ აქტივისტებს აშავებდნენ, ისინი უკვე მიმართულები არიან ალტინფოს წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, რომ მე იდეოლოგიურად ყველანაირი შეხედულებით ალტინფო არ მომწონს და მათი პოზიციებიდან გამომდინარე მოხდა ის, რომ მე ასეთი დამოკიდებულება გამიჩნდა, არ შეიძლება არ აღინიშნოს ის, რომ დღეს ქართული ოცნების პროპაგანდისტული ტელევიზიები აშავებდნენ აი ამ აქციას. როგორც მაგალითად ეხლა ჩვენ შემთხვევაში რუსთაველზე რომ 100,000 კაცი გამოდიოდით და თუნდაც ეხლაც აი ამ პერიოდში ბოლოს, თუნდაც 28 ნოემბერს ერთი წლის თავზე აქციების დაწყებიდან თურმე რომ 2000 კაცი გამოვიდა, სხვა შემთხვევაში რომ 300 კაცი გამოდის. აი ასე ამტკიცებენ დღეს მთელი დღეა ეს ტელევიზიები, რომ ალტინფოს დაანონსებულ აქციაზე, სადაც მართლა ბევრი ხალხი გამოვიდა, 1500 კაცი შეიკრიბა. თან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ერთი მესიჯ ბოქსი აქვთ. ერთი და იგივე ტექსტს წერენ, ერთი და იგივე კადრებს იყენებენ და აი ეს სამი ტელევიზია შეთანხმებულად, ორკესტრირებულად კარგად მოქმედებს, რომ გააშავონ ეხლა ალტინფოს მიერ დაანონსებული აქცია. უბრალოდ ერთი რაღაცა არის კიდევ საინტერესო. ოპოზიციური მედიები, მაგალითად TV პირველი და ფორმულა ამას არ იღებდნენ. TV პირველს მე ვერც გავამტყუნებ და არც არის გასამტყუნებელი, იმიტომ რომ 5 ივლისს მათ ჟურნალისტებზე როგორი თავდასხმა მოხდა, ეს ყველამ კარგად იცის და სულ რომ არაფერი TV პირველი მორალურად ვერ მისცემს თავის თავს უფლებას, რომ ამათ აქციაზე მივიდეს და გააშუქოს. მაგრამ შეხედეთ ეხლა რა ხდება. პუბლიკა, რომელიც ნამოხვანის აქციებიდან მახსოვს, მე ნამოხვანში იდგნენ ყოველ დღე და იღებდნენ მიმდინარე პროცესებს და პუბლიკას აქვს უდიდესი წვლილი შეტანილი იმ ბინძური პოლიციელების სამხილებლად და იმ სპეცრაზმელების მამხილებელი ვიდეოები და ფოტომასალა აქვს გადაღებული, რომლითაც დღეს შეგვიძლია ჩვენ დავამტკიცოთ, როგორ ძალადობდა რეჟიმი ჩვენზე. უბრალოდ პრობლემა იცით რა არის, როდესაც ჩვენზე ძალადობდა სისტემა, მედია, აი ამას აყოლილი იყო ალტინფოს გარკვეული ნაწილი და ისინი აი ამ დეზინფორმაციას იყენებდნენ ჩვენს წინააღმდეგ. ისინი ყველას მოგვიხსენიებდნენ ლიბერასტებად, ნაციონალებად, თუმცა ძალიან კარგად იციან ვინ ლიბერალია, ვინ ნაციონალია, მაგრამ ყველას ერთ ქვაბში გვხარშავდნენ, იმიტომ რომ მათ ეგონათ რომ ქართული ოცნება არასდროს არ შეეხებოდა მათ საქმიანობას, მაგრამ ფაქტია, რაც დღესაც ვიხილეთ. ჩვენ თურმე 1500 კაცი ყოფილა. თურმე ქსენოფობიური ყოფილა მათი გამოსვლა ქუჩაში, რაც ცალსახად ჩემთვის პირადად მიუღებელია. აი, ჩვენ ხომ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები გვაქვს, განსხვავებული პრიორიტეტები გვაქვს და იდეალები გვაქვს, კიდაც პოლიტიკურად, ეკონომიკურად, ადამიანურად, მორალურად, ზნეობრივად, მაგრამ აი თქვენი დღევანდელი აქცია ჩემთვის მაგალითად არ არის ქსენოფობიური, პირიქით მისაღებია იმ კუთხით, რა კუთხითაც გვებრძვის ქართული ოცნება და იმის აპირისპიროდ, რომ არ შეიძლება 30,000 პაკისტანელი ჩამოვიდეს აქ და კორპუსების მშენებლობაში მიიღოს მონაწილეობა და იმ კორპუსებში ისე უცხოელები დასახლდნენ და თბილისში შეიცვალოს ქართველებისა და უცხოელების მაცხოვრებელთა რიცხვი, აი ესე ხელოვნურად და ეს ყველაფერი გაგვისაღონ რომ თითქოს ეს არის ინვესტიცია. ინვესტიცია მე მესმის ფაბრიკა ქარხნები რომ ააშენონ და რაღაცა თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით განვითარება მოხდეს და იქ ადამიანებმა იხიერონ. მაგრამ ამ ქვეყანაში როგორც ჩანს, აი სამი სფერო რაც იყო, მომსახურების სფერო, კურიერები, ტაქსისტები და რესტორანში მიმტანები, აი ესეც უკვე ძალიან ცუდ ვითარებაშია აი ეს სფეროები, სადაც უკვე უცხოელები გვენაცვლებიან და ამ ქვეყანაში არსებობას უკვე აზრი აღარ აქვს. შესაბამისად, მათი დღევანდელი აქცია ჩემთვის გამართლებულია, მათი გამოსული რიცხვი ბევრი იყო, მაგრამ ქართული ოცნების ტელევიზიები მე მგონი ხედავთ როგორ ებრძვიან ნებისმიერ აქციას. მნიშვნელობა არ აქვს აქ ვინ იქნება. აქ ირაკლი იქნება მილაძე, ზურა მახარაძე იქნება მეორე მხრიდან, მესამე მხრიდან რავი ჯონდი ფაღათურია იქნება თუ ვინ იქნება. მნიშვნელობა არ აქვს. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის წინააღმდეგ ვინც წავა, მათი ტელევიზიები აუცილებლად მიწასთან გაასწორებენ ნებისმიერ ადამიანს და ნებისმიერ პოლიტიკურ მოძრაობას. ასე რომ ისრები უნდა გავასწოროთ და როდესაც არის საჭირო რომ დაუპირისპირდე ბინძურ ძალას, აი ყველა უნდა გაერთიანდეს. და არ უნდა დაიწყოთ ის რომ აუ ის ლიბერასტია, იმის გვერდზე დგა. თქვენ ძალიან იცით დღეს თქვენთან ერთად ვინ იდგა? იცით რომ ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი იყო თქვენს აქციაზე, რომლებიც აი რუსთაველზეც დადიან ხოლმე ამ ერთი წლის განმავლობაში. იცით? დადიან ეგეთი ადამიანები არიან, მაგრამ თქვენ ეს ყველაფერი რატომღაც გეპაზორებათ რა, რომ აუ იქ იცი ისინი დგანან, რა ქვია, აი ჰომოსექსუალები დგანან და რაღაცა სისულელები პროპაგანდა რა, თავი დაანებეთ ამას რა. თუ კი იცი რომ შენი მტერი არის აი ეს ბინძური ქართული ოცნება, მაშინ რა პრობლემა გაქვს რომ შენთვის მიუღებელი პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანთან ერთად გაერთიანდე აი ამ რაღაცა ყოფნა არ ყოფნის საკითხში. მე მგონი ამას კარგად უნდა მივხვდეთ და როდესაც ჩვენ მაგალითად არასწორად ჩაგრავენ და ჩვენ გვიჭერენ, თქვენამდეც მოვლენ და მოდი რა ამოიღეთ ხოლმე ხმა, აი თქვენიანი რომ დაიჭირეს ევროკავშირის დროშის დაწვის გამო თბილისის მერიასთან. ამაზე ხო ძალიან ბევრმა პროგრესულად მოაზროვნე ადამიანმა თქვა რომ არ შეიძლება რომელი დროშაც არ უნდა დაწვა. გარდა საკუთარი სახელმწიფოსი. ეხლა საქართველოს დროშა ვინმე დაწვას მნიშვნელობა არ აქვს, ქართველი იქნება თუ უცხოელი. უნდა დაიჭირო, მაგრამ
უცხო ქვეყნის დროშა, რაიმე ალიანსის დროშა რომ დაწვა, მაგაზე თქვენ მხარი დაგიჭირათ ამ ხალხმა და მეც ვამბობდი რომ არ შეიძლება და თქვენც უნდა თქვათ. აი თუნდაც დღევანდელი დღე ნათელი მაგალითია იმისა, რომ თქვენ აი ესე უსამართლოდ გჩაგრავენ, მაგრამ ეს ყველაფერი თქვენ რატომღაც მიეცით საშუალება რომ დაგემსახურებინათ.